საპროტესტო აქცია განათლების სამინისტროსთან ცირკის მოღვაწეთა კავშირის წევრები უწყებისგან სკოლებსა და ბაღებში ფასიანი წარმოდგენების გამართვის უფლებას ითხოვენ. აქციის მონაწილეები განმარტავენ, რომ კანონში არსებული მუხლი, რომელიც სასწავლო დაწესებულებებში თანხის შეგროვებას და ფასიან წარმოდგენებს კრძალავს, მათი შეზღუდვის მიზეზია. აქციის მონაწილეების თქმით, თუმცა სასწავლო დაწესებულებებში წარმოდგენების გამართვის უფლება არ მიეცემათ, სხვა შემოსავლის წყარო არ ექნებათ და ქვეყნის საზღვრებს გარეთ წასვლა მოუწევთ. სახიობებს მიეცეს სკოლაში გონიზიების ფასიანი ჩატარების უფლება. ლომაიას დროს ჩვენ მქონდა წვანე შუქი, ასე რომ იტყვია. არავითარი პრობლემას არ წარმოადგენდა. პროფესიონალური მსახიობები, ესენი ყველა გარბის აკეთებდა. და აქ გვინდა, რომ ამ საქართველოში ბავშვებმა ნახოს ეს. და რა თქმა უნდა, დასაქმებული იქნება მსახიობებიც. ყოფინას უნდა ბაღებში, ნებაყოფლობის შეგვიშვან სკოლებში და ჩვენი პროფესიით ოჯახები ვართ. მე უკვე ზომას მივიღებ მსახიობებს, დავჯდები 65 კაცი და კახეთიდან ჩამოვლიან ერთი ორი მომიერთება ეგენი შიშულობენ, ველოდები და ჩვენი სამინისტრო აქაა და შიშულობ ვალონტე, მაგრამ ჩვენ დამყოფლობა ჩვენს უკვე ოჯახებია და